მოვედი. ხალხნო. თორთევი? ხო. მე რო ასე მივარ? მერე? გამარჯობათ. და ეს არ გაგიშრა. მოდი შენცა ნელი. მოდი ჭამე. ხოჭაპურანი მოგიტანეთ, კაცო. შოკოლადები ვიყიდეთ. მე აი ესე იმას ავშებოდი გაჩვენა. რა წერია მე მიმოჩვენა. აი ხაჭაპურები, შაურმა, ბულკები. გადააგეცნია. გამოვიტანო. ფანტები. ფანტა ტროპიკი არ დამავიწყდა, ხო ხედავთ? გამოვიტანო თექები. მარილიანი ჭყირები. ვაფლები. ის მინდა. რაღაცა მინდა, რა მინდა კიდე? არაფერი. ესეთი ვაფლი და ესეთი ვაფლი. იქადა გამოიერეთ იქადიო. კრეკერი. ერთი ცოტა. და ორი ცალი ეს. იქ რა ვაფლებია ესეთი, მგონი. ვაფლს რატო ვარ ხალხო გადაკიდებული? ესე შევკრიბი. მომიცის ისინიც გადავხდო და მე გადმოვიდე. ესე შოკოლადები მოვიწონე სხვათა შორის ახალ წელზე. ამოღებ ის. გამხელა. შაურმა. ერა. აი ესა დაიჭირე. რაზე ამოვიღე იმ პარკიდან? სხვათა შორის ამ ჯერზე დიდებია რაღაცა ესე იგი. დიდი მომეჩვენა. მიდი ჭამე. აუ ჭიქა მომედა. ფენოვანი. ფენოვანი ხაჭაპურებიც ვიყიდეთ. მოდი მე ეს აქედან რატო არ რატომ მოდი? ეს იქით გადავდოთ. თორე არ გამოჩნდეს. ისა რა ქვია. რა ხდება ხნაკითხავში? გაგისხო რა. ანჯა. ყვილა შეკარო რა, ჭიქა არის რა მოხდა მე. მე ჭამას ვიწყებ. ნუ დაიწყო რა უმაქ. გაძეცგილია ხორცით. რა ვიცი. ნეტარებაა ეს არა? 10 ლარიანი. 10 ლარი ადრე რა ღიდა? 8. ვილანდა. რა რეგიონი ტარება? ეს იაფია ის რა ქვია, სალფეტკი პატარები და ესენი ხო? ქვეყანას გაძლევენ. რა ცუდი ამინდია რა. ძალიან. წვიმს ხალხო. ო. ნელი რო დაგვიგვიანდა რა გეგონა. რა მიკარხს არასომც არ ვფიქრობ მე რა. არც ის მარი უნდა ხებლა ხარ. დიახ, შენ რას რაღაც დადიხარ? სად დავდივარ? სიზმრებში. ტუჩი მოიწმინდე, მე რა ვიცი სად დავდივარ მე. ეო. მოგცემ არ გინდა? არ მინდა საუბარი. ინანებ რო არა ჯან. ოიმე. გემოვნება არ აქვს. მგონი ქათმის არის ესა ხო? არა. არა? ქათამი არა. არ გავს ქათმის ხურს. არა გათხოვდი. და ქათმის ხურცით არ შეიძლება? კეთდება როგორ არა, მაგრამ ეს არ არის ქათმის. ორი ლამი ესე მუთუტე. გაჯვიდა. ორი ლარი. ორი ლარი ღირდა ესა, ლარი ღირდა ადრე. ხო. თავის დროზე ეს 50 თეთრი ღირდა. მაგრამ ახლა რაღა არის 50. იცხოვრი ახლა. ა? იცხოვრი ახლა. ამ ბუთილკაში 200 მიცემ. ის სხვა შორის ფანტა ლურჯიც არის. ოღონდ ეს ჩვენთან არაა. ხო, რა ვიცი. აღარ ავჭამ. არა. აი მე ვეღარ. ვეღარ ჭამ? დიდია. პატარა უნდა გააკეთებიო შენთვის და. რა კეთილში შეჭამს ამ შვილობა. ორი უნდა წამოიღო და ერთ წუთს შეჭამ, მერე კიდე შეჭამ, გაიცხელებ ტოსტერი ხო გაქვს? თავის მერე ეგრე ისწორს. მაშინ დოსიო. გავიბესკე. იმისი არ იყოს ვიღაცა მოიცოდა ვაიმე დავიბესკეო. ჩვენი ეს თუ მოიწმდი რა ნაი ჭამა არის ეგ თუჩი გამოყური. მოიხوارე რა არის? კვირიკე მიცის კოხტა ჭამა. ვაიმე რა მაგრა ჭამს. მაგრა ჭამს. მაგრა ჭამს თან გემრიელად. ო, მართლა ჭამს კოხტა თუ არაფერს მოიცხებს. აი ჭამა იმანიც. გესიამოვნება ისე ჭამს. მერე კორეელებმა რა მაგარი ჭამა იციან? ო, კორეელებმაც იციან, არაფერს არ ისაშვებია. მაგრამ ეგ უფრო მაგრა ჭამს. კვირიკე. გემრიელი ჭამა იცის. ხო. აი სალფეტკი ვაფშე საერთოდ რო არ აქონდეს ხო. არ მოისვრება. მაგარი ჭამა იცის, კოხტა, კოხტა. აი არა არ დააბნევს, არ მოისვრის, ან რაღაცნაირი ბაჭამს. მოკოს მაგისი ჭამა. მუკმანგერია მართლა რა. კოხტათ აჭამს უხდება. ეს სიამოვნება ისე კოხტად მოკბეჭავს. მე ასე რო გააკეთე. რა კანქია. მოიგე. რა არის, იმასაც აჭმიებ, რა ქვია. რა მჭირს? მოიცხე. შუბსაც აჭმე. შუბზე რა უნდოდა შაურმას? მე რა ვიცი. რა არის ეს რამ სუყია, ა? რა? ყველი ხაჭაპური. მეტანი ის არის სუყე რა არის? ამაში მოიცალეს ამდენი ცხიმის და სხმა რა შეიძლება. ეს ერთი დღე მოვცადო. ხარჯი. რა ცხიმი აქვს მაგანაირი რა არის მთელი ცხიმი. ხო დაათქრიმდეს. ხო და არ გამიკეთებია, რამდენი ხანი წელი აღარ გამიკეთებია. ესა. ბევრი ზეთ ცხიმი უნდა მე. მე რა ცხიმი რა. ხალხმა ადრე არ აჭამდა შაურმას. ო დაინახავდა. ყველა შაურმას არ შეჭამს ესა. მე ხო ვიცი. რატო? რატომღაც მან დაჭამს. აი შესასვლელში. აუ ოკ შაურმა არის იმაში ლილოშია. თუ იცით. სასიზღარის უნი დგას. რო გაივლი. იცი რამდენი ხანი ველოდეთ? გალო, ხალხმა აიღო ისინი ქვითრები. ქვითრები აიღეს და წავიდნენ. სად არიან, გალო რეკავდნენ და რეკავდნენ. მე ბოლოს მე იმ გოგონ ხალხი გველოდება კაცო სად არიან აქამდეო. იღებენ ამ ქვითრებს და გარბიან. 1 საათი კვირის. ქვითარი უნდა იყო ხა? ოკა ხო უნდა დააწილო. და ქვითარი არ არის ისა. ნომერი ხო უნდა აიღო რიგის ნომერი. აა, ხო და მაგას გეუბნები, ადრე არ იყო. როგორ არ იყო სულ იყო. მე და გიორგი შევდიოდი. ბანკში ყოველთვის იყო. მე და შენ რო შევდიოდი. მე ქვითარს ვიღებთ, აბარას ვიღებთ. რიგის ნომერი რომ მოგვიწევს. მარასაშვები. რა შვებდი და. ადრე არ შვებდი. რა ვაშვებოდი, გალო? მოდი, თუ შემოიწმინდები, მე რა არ მახსოვს. რა შვებოდი შეკალო სულ ეგრე იყო და. ადრე არ იყო ეგრე, სულ ადრე ახლა სულ ადრე, მაგრამ ახლა გამოტანა სულ ადრე არც აჭამდი შაურმას და წამობება. შაურმაზე კი არ ვიძახი. ბანკში ვიძახი. აა, მე შაურმაზე გეუბნები, იმიტომ. რიგის ნომერი იქა უნდა. მოგაიმასა. შაურმაზე. აუ სხვათა შორის იქ არა. რა უნდა რიგის ნომერი, მაგრამ შაურმაზე კი არა, ბანკში. მაკდონალდში და მსგავს რამეში არის. სადა ბიბო? მაკდონალდში. კი, მან დაი. დღე უნდა წავიდეთ. მაკდონალდს იზახოდნენ იმ რაღაცები ბანკში რომ მივდიოდით. ჩვენს უკან რომ მოდიოდნენ უცხოელები, რა ენაზე ლაპარაკობდნენ, უღონდ ვერ გავიგე. მაკდონალდს ვერ გაიგე, შენ ვერ გავიგე. ვერ გავიგე რა ენაზე ლაპარაკობდნენ. მე არ გამინახე, არ გამიგონია ხმა, მე რა ვიცი. ჩვენს უკან მოდიოდნენ ვიღაც ბიჭები. რა არ მიცი ყურადღება რა დამკიბარი. მე წვიმაში კი არ მიყვარს ასაწაფლო. სადაც წყალი იყო, იქ ჩავხტი პირდაპირ მე. სადაც ყველაზე დიდი გუბე იყო თან. რა არის ბრმა ხარ და ვიდადი ხარ თუ რა შეესაკნე. თუ პატარა ბავშვი ხარ. ეგრე ვიცი გზაშიც რომ მივდივარ. ო, დაალაგე ჩვენ ბიზინა თვითონ ნაბიჯებსაც გაიხედე, გამოიხედე. დაბლა კი არ ვიყურები, მივდივარ ასე მეფესავით. მერე რომ გაივლი დახლების უკან წვეთავს წყალი შეკალო და შიგნი ახლა თუ კევჩერე მთელი ხალხი შიგნი იქნებოდა. სადა იღებთ? რა? საქართველოში. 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 სხვათა შორის ისიც შეცვლილია. საქართველოს ბანკში. აღების ისა. შეცვლილია? რაღაცა დაადასტურებია გიორგის მოვიდა რაღაცა. რაღაცა ლინკი მომივიდა, ის დავადასტურე. შეცვლილა. წინაზე არ იყო ეგრე. ეხლა მოგიხდით კიდევ ერთხელ მადლობას. გაიხარი, გამრავდი. გაბედნიერდი. ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყო შენთვის, შენი შვილებისთვის, შენი მეუღლისთვის და შენ ვინც კეთილი გისურვოს, იმათაც გაუმარჯოს. იმათაც აბარა რაღა არის. გიორგი, მიგა ისინი გადმოალაგე დედი რა. გინდა ესა ხაპატური არ უყვას ამას, ხო იცი? ხაჭაპური კი არა ის არის, რა ქვია. ძალიან მოგსუყავა. ის გადმოიღე მაშინ, მაშინ. მარილიანიო დედი. არა, რატო არ მომიცი გუნრიელია? აი ეს გაიგო ჩამოიღე ისა, აი ისა, ჩასაყარელი რა მარილიანია ისა. უკვე მოგახსენე, მაგრამ რა უშვა. დიდი ამბავი. მოდი დე. ზევით, ზედა, ზევით. აი მე რა გლახამინდი ახლა ხომ გარეთ გასვლა არ გინდა. აი ეგა მოიტანე ნებისმიერის მოიტანე. აი მეორე. თუ გინდა ეს იყოს რთული. ეს მინდა გავსინჯო. აჰა. მე კიდე ეს ის მაინტერესებს ამ გვალები. ადრე უფრო მარილიანები იყო. მაგარი. მარილფენოვნება. შოკოლადიანი ყოფილა. ეს გინდა. გიმრიელია? კაია? კაია, ე. კაია, ე. ეს კაია. თან თხილიანია. საღავ ეს გაზადე, ახლა სხვა მოიტანე. 10-იანი. 10. 10-დან 10. ეს 5 იყო, მაგრამ კრეკეს აწკევდა უწე 20 წელს მიყვარს ეგრე. რა გვალი გინდოდა? თლიანია ესა? გახსენიეთ საინო. ნავხოთ. ნავხოთ. ამან თუ მომწყაინანი იმდენად არა აბანა ის. ეს აი გუნდის ისა. რა არის გევრი? რა სიგრძე. აი დანაყოფილია და თუ არა. რა არის? რა არის ესა? გასინჯე ეს ტიკი. ამდენმა. უცნაური კი არის რაღაცა. გასინჯე. მოიჭვან ყველაფერს. ზე უნდა ვქონა. კაია. კაია. ეს აღარ მინდა. ასე იდოს, აღარ მინდა. ახლა ამას გავსინჯავ და ერთ წელს და გავსინჯავ უბრალოდ რანაირია. ამას რა მიაწერე? მაგას? ესეც 10-დან 10 გემრიელია, კაი რაღაცა არის. მე 8-ს დავუწე. ეო. იგი შუბზე ხუთი. ცოტა უცნაური გემი აქვს. კი. მაგრამ კაია. და ქენდია. ახლა მთლად გაგვიჯდი გადავირი არ არის, მაგრამ არც ცუდია. ვაიმე ეს იქ რო იყი. თურქულ სერიალებში რო არის ხოლმე დიდი მეებს რო ჭამენ ასეთებს. ვაიმე რა კაი რაღაცაა. ეს თლათ 20-ია რა. შულა ღორიდე. არა ყოფილი. არ არის ტკბილი. არა ტკბილია, კაია. აი ესე ჭამეს ტკბილი არ არა ტკბილი არ არის ძალიან. მე რა კაია ესა? ეს ძალიან ტკბილი არ არის. ეს სასარგებლო რაღაცა არის მართლა. სასარგებლო არ არის იმაზე მოგითხრა. არა, სასარგებლო კი არ უნდა მოგთქვა რაღაცა. ისა. კარგი. ხალხო შიგ თავს იქ რაღაცა. თაფლი აქვს მე მგონი. ჰა? ისე რა, აი ჩორამელი. ჩვევა არ იყოს ისა რა ქვია. ყველაფერს შეჭამ თაფლიანს. ადამიანი. ხო. და აი ამას იმ ცარიელ თაფლს ვერ შევჭამ. მე მაგალითად. ამას უწერ 10-დან ეს მას რა 20-დან 20 რა ესეთი მომეწონა ეს. ყველა კარგი იყო, მაგრამ ეს ყველა საჯობია. არც დაუჭრა ხალხო. არც. მთლად გავგიჟდი გადავირი არ არის, მაგრამ მაინც. ახლა გინდა? დღეს ძალიან სუყეთ ვგრძნობ აი ეს თავს. მარილიანი იმას გიგი და გაგეშვება. თუ გინდა ეს ჭამე. კი გამიგაიყენებ წვრილებია. აუ დაქუნილი. ხო. არა, წვრილები არ იყო. რა სიწვრილეებია რა. ნუ არ დაიყიდო იქ სხვა რა აღარ დაიყიდო. წვრილია რა არის. ყელოში დატანებული წვნიკივით არის რა. წვრილი რა, წვრილი, წვრილია და პირქი არის, მაგრამ უნდა გადააგდო. რა არის ეს? შე გიქნება კი ამ რაღაც ცოტა მსხვილი უნდა იყოს და დააწვრიწვეს ყველაფერი. აუ ესეთი გემო აღარა აქვს. ხო. ბავშვობაში რო ქონდა. გააფუჭეს რა ყველაფერი. მაგრამ აღარ არის ისე მარილიანი. ხო. შეკალ ადრე მსხვილები ეწყო იმას, რომ მსხვილები იყო, ახლა რა არის? არის მსხვილებიც. შოკოლადში შემოვლებული რო არის? არ მომწონს ეგა. მარილი და შოკოლადი. მიდის. 4 საათია. და 3:30-ია. აი, შორიდან ისე ვიყურები ვითომაც ახლო და რომ მომიტანო ვერ დამინახავ წესიერად. რომელია? ოთხს ნახევარი.. როდის ჩვენ წავედით და გაუხეთქეთ ნელის გული. უკვე ჩვენ ვცნით და წავითრი. რას მიყურე? სად წავიდოდით ახლა დედა? ა წვიმის შეგეშინდა არ რომ მოსრეალის მანქანაო. ტელევიზორი ჩართული ქონდა რომ მოვედით თუ არც ქონდა გონი. რა მქონდა. მე გამიჯიშია. შკაფი გამოალა ერთი კარგი საყვე ეგ უნდა დავწვაიტაცაც. ნაგავი. არ ჩაყევი პარკში. შკაფი მოხდა. ეგ უნდა გამოალაგო. სახლი. სახლის ის თუ გამოსალაგებელი მაქვს. მე არ ბლეკია უნდა მოიცორო. ზუყე მდგომარეობაში ვარ ძალიან. კიტრი რო იყოს დაიტანდა. ჰა? კიტრი. რა კიტრი? მჟავე. არ მინდა ეგა. გაიმლაშები. ან გაზიანი წავიდოდა. აუ. ამ გემოს თუ რამე დამიბრუნებს არ ვიცი. ხაჭაპური. ამან თლა ეხლა უარსა. კიდე ხაჭაპური ვჭამო და თლა არა, მდგომარეობაში შაურმანი იმდენად არა, აი ამან ნამეტანი მისუყავ რომ სულ დამაჟრიალა. მე შაურმა მიიქნა. არა, შაურმა არა. შაურმა სუყეთ შევჭამი, სუყეთა თქვა იმანთან. ხეთ შევჭამი, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ შევჭამი. დიდებია ქალო და ვერ ავჭამ ბოლომდე. ნიძლავი რო დამიდო ვერ შევჭამ ბოლომდე მაინც. მე მოვიგებ ჩელენჯში? ეგრე უნდა გააკეთო. კაი აზრი მომაწოდეს მე. მე შევჭამდი. ჩემგან ჯიპზე შეჭამოს მე. არა. თავით გახეთქვა კი არ მინდა, მე თუ არ მინდა ვერ შევჭამ. ვა, კაი აზრი მომაწოდე, დაიმახსოვრე. შენ უნდა დაიმახსოვრე, მე არ მინდა დაიმახსოვრე. აი აი. მე კაი მომსახურება აქვს ბანკში, ა? საქართველოს ბანკში არა. აი გუგუძია. საქართველოს ბანკის მომსახურება ყველაზე მეტად მომწონს მე. აი ძალიან კარგად ახლა გიმსახურება. გასაგუგუ. გიორგის ინტერნეტი ხო არ ქონდა? ინტერნეტი ჭირდებოდა რაღაცა უნდა დაადასტურო და Wi-Fi ჩამართვინეს. ჩაართვევეს, იქ არის უფასო Wi-Fi. აბა რო დაგჭირდეს. პაროლის გარეშე. ხო, პაროლიანი წალი და პაროლის გარეშე. პაროლიანი ჯობია? ხო. პაროლიანი ჯობია, აბა პაროლის გარეშე რო არის უცბად გატეხა. გიორგი, ფული გადაგახდები ეს? კაცურში. არა. რაღაცა. რაღაცა დაწერილი რაღაცა მოვიდა ტელეფონში და დაადასტურა ის. წინაზე რო ავიღეთ არ იყო ეგრე. თანდათან იცვლება ყველა. რო არ ცოდი არაფერი და აი ვთქვათ აი ხნიერემ ადამიანს რაღაცა დასჭირდეს ახლა. ჩვენ წავახნიე მე. იქ იყო და ვერაფერი გაიგნო იმ ხნიერმა, აღარ გახსოვ. წეღან გუში დილას რო ელაპარაკებოდა ვიღაცა. და რო იგდებდა. გუგუ, მე აი მასე აი მე რო გამომაყანე იმ შველი ვიქნებოდა და აი მაშინ რას რომ მილაპარაკებიან ვერ ვიქნებ. შენ რო გელაპარაკებიან? იცი ძალიან კარგად გაიგნებ. ხო, მაგრამ იმას არ შვებია ქვია. დაფრინავს ადამიანს. ნერვიულად ხო. გოგი. ეს არის გიორგის რეაქცია რა, ნული. აგი არ ყოს აწყობილი. ჩემთვის ნულია რეაქცია, ზივარ იცებ შვენივრად. მოაწერა კარგად ხელები, გვერდზე მიუჯექი გუგოს სამი იმაზე მოაწერა. სამ ბრძოლაზე. მოკლედ უფასო რა ჩაგირთო დედი, ის რო გადაიხადო Wi-Fi, იმას აღარ იმას იზავ რა ქვია. აი მე მაგალითად მეორე თუ მივალ იმაზე. ასაღებად საკომისიოს აღარ იმას ვიზავ გადავიხდი. აა ხო. უფასოზე დასვეს. თუ ის 9 ლარი მოეჭრებოდა. ხო გიო? სკოლაში მაინც გესწავლა გიორგი, რაც ახლა შენ იცი მე. მე კი გოგონა იყო. სუ ესე ჩვენ თაკოს ხეგავდა. თაკოს კი გავდა კი. თმაც ისეთი ქონდა, აი ესე გონია თაკო იყო. გიორგი რომ მოვიდა, ჩამიჩი, მე თაკო ხო. ეს არის რა ქვია. ამ იგოგო იძახოდა რისთვის იღებენ ამ იმებს რა ქვია. მალოდინესო ის გადამიცდაო რა ქვია. ლეო. მოკლედ დასვენების ისა. საათი. ან რისთვის შედიან, რისთვის იღებენ, ან რისთვის მიდიან. დაელოდო. რამდენი მიიცით დუხეთში? 20 ლარი. 20 მივეცი ორ წელში. ნუ 20 ვიყიდე. ხო. 20 ლარი რა არის? 20 ლარი კი რა 50-ზე მეტი არის აი ისე. მოყარულები ყველა. აღარ გვეშვებოდა. გიორგი დამალები ახლა თავი ხო ავიღე ეს 20 წელი. შემე გამანებე თავი თქო, დუხი ხო ავიღე და ის დაიღეო რა ქვია. 20 წელს მიმნებოდა. საპაცები და ლამაზი ბიჭი, ლამაზი ბიჭი. საკრეჭი ისავ რა ქვია. თმისო. წევის. თმისაც ორივე ის. ორი ვერსია ეგენი. ლამაზი ბიჭი აიღეო. ლამაზი ბიჭი. გამანებე თავი ქალო არ მინდა თქო, რაც ავიღე დაჯერდი იმას თქო. ლამაზი ბიჭი. კალოშებზე რომ მივიდა და მიცა 12 ლარი მივიცა, ხო? ხო. მიცა 20 ლარიანი და იქ იწავიდა. ელოდება გიორგი. რა გაიქცეს ახლა თუ ის იყო იეზიდი იყო თან ის ბიჭი. არა გაიქცევიან რა ეგ არიან მანდა. აი მე წყალი ჩამოწურწურულს ცელოფანები აყო რაღაცა გადაფარებული ზემოთ. აბა რამდენ საწვალო. პრეზენტი აქვს. ახლა ახალგაზრდა ბიჭი რა უნდა იქნეს მოწებული გაქვს თავში რაღაცა. გამჭის რა არის რა ყველაფერი დრო თავზე მეცხება რა არის არც არ შემიყვია და თქვა. თქვა. აჰა დედა. აღარ მინდა რა. აა თუ გინდა. ამ თუ გინდა ეს აქცე. კონფეტი გასიგე გემოთი. ვაიმე ერთი ცალი ისოვა კასასინჯი კონფეტი კასასინჯი და ეს კუსასინჯული რა ქულაც დაწერილი აქვს და შმულაც კიდე რა გესაკლავება? იაფი იაფი იყო ეს. იაფი რა იგა. აქ არ იღებდა. იაფია ისე 15 და 20 ლარი. ბაჭკა. არა, ეგ არ არის იქ რო ვიყიდე. ეს არის ნუ არა და ასე ძახიან აბა. ხო. ო ეს არის კაკაოსავით აქვს იგივე კაკაო ხო ოქი ამას ნუ იცი ხოლმე დაჭყანანი. მე და რაღაცა გამიხტებული ამან მომიწ. ბავშვმა ხაჭაპურს უყიდოთ ბებოსაო და მე რა ვიყიდე ჭამე რა. მადლობის მეტი რამე თქმის. კოკობერი ესე შევიდა. რა არის მე წვიდამ გადამიცდა თუ. არა კოსტა ეს სხვა არის ე. არა ის სხვა. ქოქოსითაა კოკოსია მაგრამ. ოღონდ ის უფრო რბილი იყო იგივე იმის იყო ის ქაღალდი აი იგი იყო. დინოს აპნაყნი სწორი ეს სხვა არის. ეს ის და გძელები იყო ისინი გიო. ქაღალდი აუ რა ქვია ამას ღმერთო გამახსენე რა ქვია ქოქოსი. ო ეხლა რა თქვი რაღაცა გაქვს საქმე. რაღაცა ის ეხლა ხომ თქვი და რა ქვია თქო გიები წინავე და უნდა მიაბა. უნდა მივალა ხო მე დიდი გამოვა. არ გამოვა დიდი ძალიან ის სხვანაირი იყო. ის გძელი იყო. ო ეს გძელია. ნუ რბილი ბილი. არა, ბილი არ იყო ესეთი იყო. არა არა, რბილი იყო. ბილია. ცუდი არ არის, კაია. ნუ მე ვინ ძახე ცუდია თქო მე მომეწონა. აა, ნუ. ამტყი ახლა. გავიხალო. გამოვიცვალო. მე სარეცხი ჩავთო. ჩავთო. 1 კილო ყოფს და ამაში მაგრამ სად დავყიდო ეგ არის საქმე. ეს შეფუთვა უფრო დიდია იმის არ იყო ყო ძალიან დიდი არა, ეს დიდია. ეს 1 კილოა. ეს 1 კილოა 1 კილო 1 კილო რამო მინდია რა. დაგაწყდება ნერვები რა. ესე შემცირდა გზაში რო რაღაც. აბა უშერტე მაგათა შეგნიათ ის წო. შეიძლება აღარ მოჩამწოს. ეს 5 ლარი ხვევით ეს 5 ლარი ახლა მინდა. სამი და რაღაცა ყიდევ ეს 5 ლარი? ეს 5 ლარი ეს ამბავია 5 ლარში. მე რა ვიცი რა აბავია მე ამდენი გადააგდო რა. ერთი კვირა ისე ვიქნები მგონი ერთი კვირა ისე ვიქნები მგონი ეგო. მსუყური აი მე კამ ხანასანა გვივიდავი ცხენისგან. მაგრამ ცხიმიანია ეს. რა არის ქალო რა არის რა უბედურება რა არის მთელი ცხიმი მას ჩანთქივლა მე. შედამპალო ისეუნებოდა იქალი წეღანა ისა, იქ მწყობელი რა ვიცი ისა. შედამპალოა მე რა ვიცი ვიღაცას ელაპარაკებოდა იქით რა ვიცი გასულ. ასე მოიგამიგია რა ვიცი. ხუმრობითას არ უნდა თქვა ეგა. რა უბედურებაა დამპანი. კიდე დუპლეტი რო იციან. ეგ რა რა. სად რა ეგ რა რა. ეს სიტყვა აღარ არის. დუპლეტო. აღარ არის ეს სიტყვა. გოიმობა? ეხლა კრინჯია მოდაში. კრინჯი და კრინჯულო. ხო? დაკლიოებულო. რა? ქლია. მე არა ვიცი, არ ვიცი ატანი. ქლიაო. ფლიდი. აი მე დაგუნია ფეხიც. აი მე. ზოლი წამალი. სადღაც წამალი. სადა გაქვს? აფთიაქში თქვა იქა. აი გაიგონე. აი ხო გაიგონე ბებო. ხო კარგა გაიგონე. ხო კარგა გაიგონე, აფთიაქში წამალი და წადიოდი გამოუშვა. შემეშალა შეკალო იქა იმე თუმონი თქვა. ხო გაიგონე. აფთიაქშიო, აფთიაქში რო კი ვიცით. მინდა კიდე ესაა. რა მინდა არ ვიცი, რა ვიცი. მთელი კლასი უნდა იტიროს. მეტი გზა არის აბა. უნდა ბარი, ჰა? მეტი გზა არ არის. მაგარი ნუ გამოგეთ მე რა. ჰა, ნუ გამოგეთ მე რა. მაგარი ამბავია გარეთ. წვიმა და ჰა, მაგარი ამბავი. დარუშნო სინათლეა რაღაცნაირი. მო ძალიან ცუდი ის არის. მაგრამ ცუდი ამბავი. შეკალო იქ ზევით რო ავედით მეორე სართულზე იმ იმაზე. ი ბურიანი ის იყო რა ქვია იქ შუშა და მე მეგონი დაბნელი და ასე უცბად თქვა. სად დე? იქა. ზევი. ხო, იმაში, ბანკში. ნუ გადაიკიდე ამ აფთიაქს. მე რა ბანკში. შუშებიანი ხო არის? ხო. და ზემოთ მობურული იყო და შუშა ეტყობა რაღაცნაირ ფერი. მე მეგონა დაღამდა ასე უცბად რა ამბავი ან ამდენი ხანი აქ ვარ თქო. ოცა მაღლაც წახვიდი? მაღლა არ ვიდი აბა. მაღლაც არის ისა ოპერატორები. საქართველოს ტოპში მინდა გუბერდი რომ წავიდოდით დარბაზი. არ ძლივი აქ იგი. არა ვიცი დაიწვავ და რა დაიწვა გამაგებიდა ერთი მაგდილოში. აა იქით ზევით. მთელი გზა მაგას ფიქრობ ახლა რომ დავდიოდი იქ. რომ შევდიოდი იმაზე და მაგას ფიქრობ. რა დაიწვა აქ დამწვარი ვერაფერია თქო. აა უკანა მხარე დაიწვა მგონი. აი ახალი შენობები რო არის ზევით და ხო, უკან. აი გახსოვს უკან ვიცი. ტუალეტი რო არის. ვიცი საწყობია მანდ. მაგეთ კი არა. ხო. მანდ მაგ ადგილას ხო, მანდ. აჰა. მანდ საწყობებია იმევის. ზნაძვის ხეების და იმევის. მართლა. ხო, მთელი ტავარი, მთელი ლილიოს ტავარი მანდ დევს. მე როგორ გადარჩა მაღაზიები? არ ვიცი. კიდე ბედი რომ მალე ჩააქრეს. მე რა. ბანკებიც არ ბანკებიც არ მიიბუგა. აი მე რა ვიცი, გადაიბუგა ყველაფერი და. ჩიბიქ. ხო ვიყიდე? უი, ფარ ფარ ფარ. ფარ ფარ ფარ. ცუდია. ცუდებია ჩემ. ფარფარა იქნება, მაგრამ აი, იქნებ ამის დიდებია. ვაბერო. მე რა მომეც. ეგენი ყოველთვის ამოდის. აა, ჩემი არ ამოდის. ახლა ეს ჩაჯდება და იმიტომ, ახლა ცოტა არა კარგად გაკეთებული და იმიტომ. არა, ნუ გაიხდი ჩააფენ ისე. სად გავიხდი შუქა? უმუხო სახლში ხო გაიხდი? თუ დედა შენივით მთელი დღე უნდა გეცვას. არა მეცვა არა. გამაცვია მთელი დღე. რა და ფეხსაცმელები რომ მოხვალ გახდა არ იცი. გამაცვია მაგ გახდი რას მოიტყის. კიდე ახალს რო იყიდი რაღაცა მთელი დღე გაცვია. ლავის საწოლშიც ეგ იმას აქ რა ქვია. გამაცვია ხო. ჩაიცვა. რა ვიყიდი ახალი კი? რა იყიდე და კალოჩები რო იყიდე, ისავ რა ქვია. როგორც მოხვედი ეგრე ჩაიცვი. წასასვლელი ვიყავებო და ოღონდ გავიხდიდი. კი არ დაასვენა კალოში, ეგრევე გარეთ შავები გაიყვანა. მინდოდა ზომა არ იყო შავები. რა ვიცი. ნუ გადაიკიდეთ თქვენც კიდე ამ შავს. ჩემი არ იყოს. ყველაფერი შავი მაცვინა. ფერადი იყო, იმდენი ფერები იყო, რა ქვია? რა ფერები იყო? ეს რა ქვია? ის იქნებოდა ლურჯი. ლურჯი კი არა. ლურჯი კი არ იყო. აბა, იასამნის ფერი, ვარდისფერი იყო ქვემოში ერთი. გიოზე მეუნება ისინი აიღიესა. რა უხრათ მინდა მე. ყავისფერი. თანათევზ რო წავიდოდი შეკალო არ გაგისრიალდეს ვერია და არ დეიცე ეს კანი. რა ნაპირზე იცია? ვერია მიცოდა. მე მე ვიტყვი ახლა. ნელა. ეხა ვთქვი. მე მანქანაშიც ნახევარზე ვზივარ სხვათა შორის. დღეს კი არა გამოწვინდა რა რა აზრი აქვს გამოწვინდა. ლაფია ნეი რომ. დღეს დასვენების დღეა? სარეცხი უნდა დასარეცხი, მაგრამ ნეტა ხვალ კაი რა ამიდი. დედა დასვენების? დასვენების დღე მაქვს დღეს რა. აა მილაგების დღე არა. მეთქი რა ხდება? მეც დღესასწაული მეგონა რაღაცა. მეთქი რა დასვენებაა? მართალია. ახლა ჩავდგა მაკალოშებში ფეხს, გამithვება ფეხები. მოდი ჩადგე. არა, ხო უნდა გამოვცვალო შალვარი. ბანკში რო გოგოა მოვიდა, შემოვიდა და ზევით რო მოვიდა, რამ ხელა ფუსლებზე იდგა ხო? უსველი ქუსლი ქონდა. ო, მან მუშაობს ეტყობა. ბანკის რაღაცა იქნება. თანამდებობა აქვს. კასტუმით გავიდა, შევიდა. უკვე მიჯოღებია კოსტუმი. არა, მაგრამ ზოგს კი უხდება კოსტუმი. ხო? არა, მაგალითად სტილის ზოგ სტილი უხდება ხო, ეგეთი. ხო. თან კიბეზე როგორ ავიდა? წინა მხრებიდან. წინა იმებს ადგავდა, ქუსლებს კი არ ადგავდა კიბეზე. ეგრე ადიხარ. ეგრე საერთოდ. ეგრე ვერ ახვალ, ქუსლები ვერ დაადგა. ხო, დაადგა მამეებს და ისე მიდის. ამეებს ხო, ქუსლი რო დაადგა, გადმობრუნდები უკან. თან როგორ წვრილი ისინი აქ საფეხურები. საფეხურები, ხო? ამ პიბადემ ხომ იმამხვლია კინა. ზემო ამის ადის. ზემოთ. გადავყარე. მოიგლიჯე და გადავყარე. ამ მაგის გაკეთებას აზრი არა აქვს. თუ შეხვედრა ისედაც კარგად შემხვდება. არა კონდათ გაკეთებული. აი ეს არის ეცა. ხუთი პირბადე მეკეთა, მაგრამ კორონა ხუთჯერ გადავიტანე. ხუთჯერ არ ხავდა ხუთჯერ. მაგრამ ის ხო გქონდა. კორონა, ომიკრონი, შმომიკრონი, ყველაფერი გქონდა, რაც შემოვიდა, რა ვიცი. ეს ორი კოხტა ჩექმებია ისინი. კოვიდ ვირუსნი. ფეხს გიხდება ფეხზე გიხდება. მე არ მომწონს მაგალითად ეგ ჩექმები. რა არ მოხუცებს ეს ჯირები მუდაშია გამოსული ეს. ყველა ამ ძირზე არ ყიდულობს. მომწონს. გინდა ტუფლი იყოს და გინდა ეს. ბათინკი. ბათინკი, ხო. ბათინკს უხდება, არა, მაგრამ ის არ ერთი კაი ბათინკი გინდა შენ დედა. ან ბათინკი გინდა, ან კიდე ჩექმა. ბათინკს. ჩექმა გირჩემი აი ასეთი ყელიანი დედი. ჩექმა არ გინდა, ბათინკი გირჩევია. ბათინკი. იმიტომ რომ შარვალზე კაია ბათინკი. ხო, ბათინკი შარვალზე კაია. მონკალი და ჩექმები არ მომწონს. როგორ არ მომწონს? ახლა მე ეს ჩექმა დიდი ხანი მეყოფა, ეს კაბაზეც კაი იქნება. ეს კაბას ვერ იცემ შეგასებული. სად აი არის კაბა რო ასე უნდა ჩაიცვალო? ჩაიცვა კაბა, მომისმინა, აი ასე. დამიგდე ასე. და აი ასე კიდე კურტკები, აი ესე. კაბაც რო გამოგდე, ესეც რა და ესეც აი ეს ჩეკმა იცის რა აი. პერფექტო იქნება. 300 ფეთქიც კარგი აქვს და ახლა კი არაფერს აღარ შევჭამ ახლა. დღეს ავირი, ხანი და შევჭამ ახლა რა. აღარ შევჭამ ახლა 6 საათი. всё. ჩემი ჭამა იმდენი ჭამი რო? ჩემი ჭამა თავისუფალი. ხალხო დაგემშვიდობებით რომ ხელზე წასულო. ვერ იმას ქნი გიორგი, ვეღარ მიაბავ ეს დადევი. ისე დავდები იმას არა ვუშვ. წავედი. მომავალი დღემდე დაგემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო. ბაი. კარგად.